ხართო არა შეყვარებული და თუ კი გაგვიმხილები შეყვარებული ვარ ხო კამერაში აი პირდაპირ მისმოთ რაკეტს და უფრო ფანტა ვაი მე რა სიცხვილია ბენი არის გამარჯობათ, მე ვარ ოთარი და ეს არის გურამი ჩვენთან არხი ტეტრისიდან და დღეს ვითამაშებთ ბირპონგს და დღეს გურამი დაიჩაგრება ასე მგონია. ტეირანი და დღეს არ ვერამდე ეჯე უნდა ხუში. მერამდე ეჯე უნდა მოგიგო ამ ყველას. აკაც წააგო. ჩვენთან ხო წადიში. ჩვენთან ხო აგერფეთი უნდა მეთქვა, მაგრამ ხარ თუ არა შეყვარებული და თუ კი გაგვიმხილების. შეყვარებული ვარ და ვიზეო რა გაგიმხილ არა საჭირო. ძალიან კარგი გუ პირველი. 100 რო გქოს? აა 100 არ მაინტერესებს. შენჯერია ხო? პოლონეთში ვიყავით და რაღაცა გეიმ რა უნდა ბიჭო ამას? ხოლო დეთის არჩევარ რო გიწევდეს ტეტრისზე მოწვეული უთბერებიდან რომელს აღარ მოიწვენია ზოს ბასტო მახარა ჰანგრიმენი. არ ვიცი. რა ძალიან ისეთი კითხვა. არ ვიცი, ანუ სვამ. კითხვა რომელიც არ უპასუხე. დაასახელე შენი ყველაზე დიდი ნაკლი, რომელიც გოგონებთან ურთიერთობაში ხელს გიშლის. ყველაზე დიდი ნაკლი თუ ნაკლები, შემიძლია დღეს მთელი დღე ვილაპარაკო. ნაკლები იყოს. ბიჭო, ძალიან კიდია რა. არა, ეგ არ არის ნაკლი. ანუ მე მუგამსვერუდებ. ან პოხუისტი ხარ მაგრამ. ხო, ანუ ბიჭო, ადვილად გული მიცრუდება. ადვილად გული მიცრუდება და კაი, გურამ, წარსულის რაღაცებს ვერ ვივიწყებ. ხა, გაგიწორ და რაღაცებს ვერ ვივიწყებ ხოლმე და ამოტივტივდება და დადე, დადე, კაი, ასე. რატო დავლიო? არა, არ დავლიობთ, დადე. ვაჰი, მე რა თქვი? ფუში, რა გინდო და აი რა. ეს ხო ხარ დეპრესია ხარ ის. აი პირველი კოლაბორაცია ვისთან ხარ ჩვენ? არა, კოლაბორაცია არა, იმაში რა, აი ხა აქინა რომელიც ეწერა, ყველაზე პირველი ბასტო. ახლა იყო პირველი და ძალიან ცუდად მახსოვს მე კოლაბორაცია. აუ ძალიან მე დაბილი. აი პირდაპირ ნიშნავ ტრაკეთ დამსვა ფანტანზე. აი მე რა. ეგ ერთი ტრაკეთ დამსვა ფანტანზე. რაღაცა დახრილი კლდა იყო და მაგრამ მე ეგ არ გამიკეთებია. ხო, აი შე ბერგა. არა, არა, ბერგა. ეგ დღე იმენა მძიმე არის. აჰა. კაჩა გუ. მე გაიგეთ მაგარ რაღაცას თუ ინდეს გავშვი. აი ბიჭი ხა გურამ, ის რო გითხრა, აი YouTube ლიგაზე თუ აპირებ კიდე უდესმე YouTube ლიგაზე მე როგორ მისუნვას. მე როგორ ბომბარდირი YouTube ლიგაზე აუცილებლად ვიქნები შემდეგშიც. არ გცხვენია უბრალოდ, ანუ ხალხს როგორ უნდა დაინახო. შენ ვაფშე არც იყავი. მე არც ვიყავი, იმიტომ რომ მე ძალიან ზედ მეტად აი მიდი ხა ის, აი დალიე ხა ის, აი ზუსტად ამ ბიჭო ნახე მე რა სუფთად. რა მე რა სუფთად ვაკეთებ და აქ ნახე გადაწწებია ყველაფერს. ხოდიში მე ისა. რა ის რა ქვია? რა იმას აძლევ? ხო და მე YouTube ლიგაზე აუცილებლად დავუტები. ძალიან გაწდერებული. ემასე, ემასე, მადლობა, მადლობა, მადლობა. Instagram-ზე დადებოდა რომელსაც შეარჩეს ოპო. სათავოსაც ის დააწერს. კაი, მოდი. მოდი? მიყიხს. ბიჭო, ამას ფიქრობდი რა? ან ამას. აა ეგ და ისე. არა, ის დადე. ეს. ხო. და გოგოებო, მოდით. ნა დაგიცვათ. მე დაგიცოდა. ხო, აი არა, დაგიცოთ და უნდა გოგოებო, მოდით, უნდა დაგიცვათ. მაგაც ვამბო. მოდი, მოდი, კაცო, მოდი. ბიჭო, ანუ რატო მაშინ დაალიოს, ხო? არა, მოდი, უნდა დაგიცვათ. სახელის ნიშნები. ხო, გოგოებო, მოდით, უნდა დაგიცვათ. აუ რა. ანუ ვითომ არ იცი რომ დაგიცავთ არის, სწორი. ტემპერატურა დამიცვი, იცი რა? მოდი, ხა უნდა დაგიცვა შენ. შენ დამიცვი. შენ უნდა დაგიცვა. აი, ხო დაგიცვი, მიდი. ამან მართლა დაიცვა და. ამოგიცვა. და ეს რო შენი აზრი მეფე და ვეზირის სერიებში ვინ იყო ყველაზე კარგი მეფე და ვინ ყველაზე ცუდი? დალი. არა, მოიცარე. დალი. დალი. იქნება და იქნება და პროჭი ვარ და ვამბობ. შენ შენ გადაწყვეტე თუ ვარ და თუ ამბობ, მაშინ შენ. ყველა ვიდეოს ისეთ ნახვები აქვს, ცუდები რო ყოფილიყვნენ, არ ექნებოდა. ასე რომ ქართული დაგავიწყე და შეჩე. აუ, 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 აუ. მოიჭრა. წეჩი მოიჭრა. აი. შენ მომჭერი აგე. აი. უჩ. ვა და ხო დაგიცვი რა გინდა. დაურეკე ნებისმიერ YouTube-ს და უთხარი რომ ტეტრისში მისი დამატება გადაწყვიტეთ. აх, გუ ძალიან მაბრაზებ, ძალიან მაბრაზებ. აი, ეხა პროსტა კამერები არ გვიღებდნენ, ვიტყოდი. აი შენ მასე მერაფერს ვერ მიახსნა ცხოვრებაში, მინდა გითხრა.
აუ ბიჭო, რა ძლიერი ვარ. ვაიმე, რა ძლიერი ვარ. ეს არის თუ რა ძლიერი ვარ. ეს არის თუ. ვაიმე, რა სირცხვილია ბენი. არის თუ. ვაიმე, რა სირცხვილია. აი, მკიდი არის თუ. აუჩი. ვაიმე, რა სირცხვილია. ახლა ინოა რაღაცა. ეს ხედავ ხოლმე კალადურთელს. ტრაქში შეითხარე ეს ჭიქა. ნუღერა შენ რომელმე ტრაკი ისე რომ პარალელად აჭარულ ცეკო. აჭარული რომელია? აჭარული რა ეს რაბანა როცი კოსმობი კლუბში აი ესა აჭარული. ხოლმე რაბანა ბარებში რა რაბანა ტექნოებზე ოპა გაუშვის და რაღაცებს აკეთებს. მიდი მიბძანდი არა. რომელია ეს? ნუაწევ ფას ყველაფერი ვიცი მე აკეთებ. ყოველთვის ნახავ ჩალიჩო პას და ჩალიჩო აუ სირცხვილი და იმ რაზონა პასაფერია ხარს მეგონა ლესგიკა მაინც გეთქვა აი მაგაზე ხომ აყლევთ შუა პოლონეთში მაცეკვეს ლესგიკა და აი მენა ხახი მიყურა და ქართველი და აი ახმეტელის მეტროს თაროცეკვა აქ რაღა უნდაო ჩავარდ მე მინდა რომ ჩავ ვაი მე მინდა რომ ჩავარდე მე შეიძლება ზრუნავ ნახე აი აი ესე დავლი ვა ფრე არის გუ აი ჩავარდა იმას ანუ ზედიზედ ვაგდებ ხო ხთები რა ახლა 1-3 საათი კიდე არ ჩავაგდებ ყველაზე უსიამოვნო მოგონება ტეტრიში ყოფნის პერიოდიდან აი გაუარდა რა ძიმე რაღაც არის უსიამოვნო ბიჭო აი მენა ჩვენ გარა გაგიტყდა მეთქი რა აი მენა ჩვენ გარა გაგიტყდა თქვენ არაფერი და მე აი ეგეთი კეთილი ტიპი ხარ არაფერი მართლა არაფერი გამტყდა მივიღე პასუხს დალიე და კარგად დაიწყო გაუტეხავი არა ვიდა არის სიმონ გაიე ამ კიდე აუ აი მე რა ძლიერი ვარ აი მე დალიე გააწიე ცოტა კისერი რაღაც გადაკარგე ბავშვი როსავინე მიდები ვახ რა ფერს შეშ ვახ ნახე მიდი შენ მაინც არ მე თუ ეროვნებ შენ მაინც არ აუ ბიჭო იმენა შეწუხდი უკვე რა რა ბიჭო მოდი ეს გავაკეთოთ ვაი მე რა ცუდი ხარ მოდი ეს გავაკეთოთ თავი დამანებე გეხვეწები აქ სცენები არ დამადგენები არ მაცემინო თავი იმ ცუდადა ვარ უთხრათ ხალხს რა იმას რა უთერთობა გვაქვს რა რა უთერთობა გვაქვს ფედაში მე და ბენი ვართ ერთად ისე რომ იცოდეთ. აი ბიჭო ისე და ზღარ შეყვარებული ყავთო თუ არა რა თქვით. სახელი არ დავასახელე. და ეკარი შენი დედაფო. აუ იმე. სახელი არ დავასახელე იმის გამო არ დავასახელე რომ აი ბენია და არ მინდოდა რომ გაგვეპაკო ჩვენი თავი. აუ. აა! მადლობა. ბენი აზი ტეტრისის განვითარებაში რომ წერს შეაქვს ყველას დიდი წვლილი და ვის. აი ეს დალიე მართლა. ეს უნდა დალიო. რადგან აი ესე გავფრინდით. არი ბექას დამსახურება. მე უკვე რაბანო რო დაგაიჭიტა. ანუ მონტარი ყველა ჩვენი საქმე გვაქვს რა. რაბანს ეს გადაცემაში რო იყო იგივე თქვა ამაზე და ყოველთვის მაგას ვამბობ ჩვენ გადაცემაში რომ ყველა ჩვენი საქმე გვაქვს. ბენი თამბნელებს აკეთებს ან რაღაცა იგი გრაფიკულ რაღაც თემებს აკეთებს. მე ვაედითებ რაბანა რაღაც ესეთ სახეა ვისაც ვა ეს მასიურად უყვარს ხალხს. ბექა იდეებზე არის ზირითადად შემოაგდებს იდეას და მე ყველა ესე რაღაცა გავაკეთებ. აი სანა ვინმე რამეს დაწერს აი ხო თუ არ ბოლომდე ჩაწურული მართლა ჩაწურული 38 ჩაწურული ხარ მაგ სიცხე მე ისაც ხარ მოგლე ყველა რაღაცას აკეთებს რა ესე მიკერძოებულად არავინ ა და დამერხაც აუ რა რონალდინიო სტუდიაში აუ რა გაგვიკეთე ესა გუ ოპ საღო გურა ეს რაღაცა პირველად მოხდა მე მგონი ხო პოპკორნის ისტორიაში უშას დაარსდა ნახე იმენ აი YouTube ლიგაც გეუბნები მემზადები YouTube ლიგის ხო იმზადები აჰა ალბათ კალათბურთის YouTube ლიგისთვისაც მომემზადები მე და მიდი ბიჭი აი ესენი ყველაზე უხერხული სიტუაცია სადაც ჩვენს ოპონენტთან ერთად მოხვედრილ ხარ 1000 აი იმენ 1000 ყლეობაში მოხვედრილ ვართ მაგრამ უხერხულში ალბათ იმას გავიხსენებ, აი YouTube ლიგას რო, აი ჩემი ძმა კაცი არის ეს და აი სირცხვილი რო ჭამეთ და აი შე რო გიცნობს, ერთად რო უხერხო სიტუაციას ჩამაგდი YouTube ლიგაზე. მე შუაში ვარ, მარტო მე ვიყავი მან, მე დავბოდი ის. კაი, შენა თემურა. რატო მე და თუდები? არ ვარ მე და თემურა. აა, ანუ ვინმე კიდე არის? თქვი კამერაში? მე თქვი უკვე კამერაში. ხო, არა, ვინ შენ რაღაცა ნამიოგებს. ა
ემასე. მადლობა. თუ არა ეს გადავწექი. დალაიქეთ. ვიდეო დალაიქეთ. გადავწექი აზრი არა აქვს. ო დაალაგე ტეტრისის წევრები ყველაზე გემონებიანი იუმორიდან ყველაზე უგემონო იუმორისგან. არ ვიცი, ბიჭო, აი ის როგორი მომენტია? აი დაალაგე ბიჭო, არტეს. გაგვიგე. მართლა ვერ დავალაგე, იმიტომ რომ კარჩი არის მომენტები, როცა მაგალითად რაბანა უფრო მაგრა გადაობს, აი ერთი პერიოდი იყო მაგალითად, როცა აი წინა წელს ბათუმში ვიყავით, აი ბენი გვაცინებდა სულ. რაღაცა ხან ბექა აძრუს რაღაცას ხან შეიძლება მე რაღაცა გავაძლო, არ მართლა ესე იუმორიც ხი, რომ აი ესე ეს მაგარს გადაობს და ეს რაღაცა ისაა, მეთქი ვერა მართლა. ვერა და მაშინ დავლევ რა. ანუ მინდა მართლა და შენეს რო ჩაგეგდო, აუ რა შეგაგინებდი? აუ რა შეგაგინებდი? აუ გოლი ბოლოს ვეღარ მოითმეს და აი რაც უნდა რომ მთელი გადაცემა თქოს მაგას მეტყვის, ხო? იმან სკანდალი უნდა პირი. თუ მოგი რა ესე მეგობრებო, აი ესე დაავასრულეთ ამის პირ მართლა. აი თუ დამადეთ ძალიან გქო. ფუ იმენა. აი შეგინება, ვაფშე სხვა რაღაც შეგინება. ვენი მომიტყა. აი წავიკითხო მაინც რა იყო. აი რა წავიკითხო. შენი არის YouTube ლიგაზე წაგებაში რომელ მოთამაშეს მეუძოს ყველაზე დიდი მეტი ბრალი. კლიენტ გუნდს, იმიტომ რომ ყველას ფინდაობა და TikTok-ებს. ალბათ შენ. ალბათ შენ. TikTok-ებს მოუნდა ყველას და მართლა რაღაცა ის. აი არავინ ხوارტ ხოა ვაფშე პასუხი გაიცა. აი ხო მოიგო, მაგრამ აი მაინც რომ რაღაცა თქვა, აი გამოიწერეთ პოპკორნი, გამოიწერეთ ტეტრისი, გამოიწერეთ ჩვენი პირადი არხები Instagram-ები. ასე რომ მეტი გამომიძახეთ, თუ დავარ კარგად იყავით. ვაჩი.